ერთად წარმოვისახოთ ქვეყანა, რომელშიც გვენდომებოდა ცხოვრება. ანუ ალტერნატივაც რო ვსაუბრობთ, ალტერნატივა არა მხოლოდ ამ პოლიტიკური ძალების ალტერნატივის წარმოსახვა, არამედ ალტერნატივა თუნდაც თავად შინაარსის, რომელზეც უნდა ითქვას ცალსახად, რომ სამწუხაროდ ამ პროპაგანდაზე რო ვლაპარაკობთ ხოლმე, პროპაგანდა მხოლოდ არსებულის თვალსაწიერს კი არ ავიწროვებს, არამედ წარმოსახვის თვალსაწიერსაც სრულიად ავიწროვებს და ფაქტობრივად წარმოსახვის უნარს ახშობს, ხო, და აი წარმოვისახოთ ერთად ის ქვეყანა, რომელშიც გვენდომებოდა ცხოვრება და მათ შორის ალტერნატივებზეც რო ვლაპარაკობთ, ალბათ აქვე უნდა ითქვას, ხო, რომ ეს ალტერნატივა თუნდაც მაგალითად ფასებზე რო ვლაპარაკობთ და ეკონომიკურ მოწყობაზე, ეს ალტერნატივა ციდან არ მოდის, ხო? მათ შორის ეს ალტერნატიული ხედვა ჩვენი ემყარება იმ საპროგრამო პრიორიტეტებს, რომელზეც შეჯერებული ვართ როგორც მოძრაობა. ანუ სადღაც იმ მომენტში კი არ ვიგონებთ ამ ალტერნატიულის წარმოსახვის გზებს, არამედ ეს უკვე წარმოსახული გვაქვს და ვცდილობთ აი ამ წარმოსახვაში თანაზიარი ვიყოთ დანარჩენ საზოგადოებასთან, რომ ერთად შევჯერდეთ, როგორი ქვეყანა გვინდა და როგორი ქვეყნისთვის გვინდა ვიბრძოდეთ. დავიბრუნოთ ერთის მხრივ ის, რაც არც არასოდეს გვქონია და მეორე მხრივ ვიბრძოლოთ იმისთვის, იმის მოსაპოვებლად, რაც მართლა არასდროს არ გვქონია.